გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტი 5 ონლაინს ბიჭებთან ერთად. აბა მოგესალმებით. მოგესალმებით. და ეხლა ეს რბოლაა მოტოებზე ბიჭები. მე ველოსიპედები მეგონა, მე არ არის ველოსიპედები. ესე იგი წუთი და დავიწყეთ. 4 წამი არის და მე არ ვიღებ ჩემ მოტოციკლეტი. სულ არის სამი ისე. სამი კრუგი. რა არის? სამი კრუგი. ბიჭო, დატონინგებული მოტოებია აიღეთ? აბა რა ვქენო? ხო აბა. მე ვერ ავიღე. რატო? ეგ არაფერი. აუ რამდენები ვართ ჩემი შეხე? ეს რუკა არა მაქანა თამაშები, არ ვიცი როგორი პონტია ე. აუ აბა წავედით ბიჭებო. აი მე რა ცუდად დავიწყე. აი აქ როგორ უნდა გადაუვარდე ძმობას გაქცევა ეგ მითხრათო. თავი ავარტყი ბიჭო. ა სად არტყი თავი? რა? მერე გაიკეთე რამე კასკა რამე არ გაქვს? აა მოიცა, გასაგებია ბიჭო, გასაგებია. ადვილია, ადვილი. კი. აი ესე. ხედავთ? ვაიმე, სად მოვკვდი? მეც მანდ მოკვდი ზუსტად. მე მოტოსფერებში ვარ. მიდი რაში. ავიღე, ავიღე, ავიღე ბიჭო. იქ ვიღაცა კიდე ებზეა მოდის. აუ რა, ვერ მოვდივართ აუ. აუ შუას მოვდივარ პირველზე. ოპ! აქეთ. ბიჭო მე გამომყევით ბიჭო, ამოდით კიბეებზე. სად რა ადგილაზე ხარ? შენ ადიხარ კიბეებზე ირაკლი? ო ბიჭო. ვაიმე სად როგორ გადავარდი? ეგ ტროლია მე მგონი ბიჭო. შენ რა იცი? თავი მივარტყე რა. ნახე ეს არა, რა ტროლია. ნაგლია ტო. გადამაგდო თვითონ წავიდა წინ. თუ კი ასწრებდი მარას გიზავდა. არა, ეგ გვერდი გვერდ მივდიოდით ბიჭო და დამეჯახა და გადამაგდო. ნაგლად ესე. არც კი დაფიქრდა. რო ამას ვის ვაგდებ? აა მესამეზე მოვდივარ მე? აგერა ვართ, გელოდებით ძმაო ჩემო. უ, ზედმეტი მომივიდა. დავეწიე ზურას. რაზე ბიჭო? ეგრე ადვილად ჩემგან ვერ წავა ეს. რა ირა? კედელზე უნდა გაიარო? ხო აბა. არა ზურა, ეგრე ადვილი გაქცევა არ არის ჩემ. აქეთ, აქეთ, უ! ბიჭო, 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 ფინიში ეს სიახლო არის? ხო აბა პატარაა. აა, ო, სამი ლაპი არის. კი. ნახე რა. ნახე რა, აჰა, გავასწარე ზურასაც. ვაიმე, რა დროს მოვკვდი ბიჭო? მალე, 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 მალე. სად გამექცევი დანა? დაგარტყა დანა მოვიდე. ნახე რა გავრიცმე? აბა. შენ რეპერი უნდა ყოფილიყავ. ხო, ვიყავი კაცო ერთი პერიოდი, მერე ალბომები ვერ გავყიდე ემინემთან. ალბომები ამ აუსმენთ კი ემინემს ვუთხარი რა გამოვეყო. ეს ვინ არის? მოგეწონათ გზა ბიჭებო? კი და მეორე ლაპზე ვასწრებ აუ ვიღაცას. ირაკლი ეს სად წავიდა? ირაკლის ვასწრებ მეორე ლაპზე. დაეწერა ლაპდიო? ბიჭო ზურა გეომ როგორ გამასწრო ესე ტო როგორ? ეგ დაპროფესიონალდა უკვე აქ. ნაგლად გამასწრო. წავედე და წავედე, სულ გავინაღდი აქ მეორე ადგილი, მაგრამ ერთი თუ ჩაგივარდათ. ვის რას ჩაუვარდება ჩემი, რას იმას უნდა ჩაუვარდება? ჩაუვარდეს იმას. ერთხელ ნახე ბიჭო, იმას არც უვარდება არაფერი. ოპ! აჰა, აჰა. გავე, აბა გავედი. სადაც მესამე. არა ძმაო, ზურა ისე მაგრად მიდის. ბიჭო. არც ჩაუვარდება. ჩამოვვარდი. არც ამოუვარდება. გიგას დავეწიე მეორე. ბიჭო ეს როგორ უნდა გახვიდე იქ? თო? აი ესე ირაკლი უყურე, აი ეს პიპ. არა ძმაო, ზურა მაგრად გამასწრო და მაგრად გამიტყდა ეხლა რა. რატო გაგიტყდა ძმაო? იმიტომ ძმაო. თქვი, შენ როგორც იცი? ალემაო. ჰუპ! ვინ მოგაფიქრებინა, ეგ ოღონდ მითხარი და არ მინდა არაფერი. აუ ვერ რატო რა? მე რამდენზე ხარ ირა? მე რაზე არა. ირა რა? ბიჭო შენი! ფოტოებში აღარ მომწონს ირა. ის მორჩა ბოლოს უკვე რა. მეც მორჩი გავამთავრე. რა, ბიჭო შენ შევიდნენ? კი. არა. ბოლო მოვდივარ. არ გავუხსნი. მოდი გიგა, მოდი, გიო. მოდი შენ გაუდო. ჰოპა, ეგ არის ძმაო, მოვედი. მორჩა ხო? დნს დარჩნები ბიჭებო. ჩაირთო? წამზო. ადვილი რბოლა იყო. საკმაოდ კარგი ის. კი. მაგრამ ზურას არ უნდა მოვეგო. რატო რა არის? რატო და გადამაგდო თორე მე რო წასულიყავი. წესით მე თუ მკითხავ არ შენ არ უნდა მოგეგო და არც ზურას. აბაში თუ ვინმე გაიგე? წავიდა კაროჩე. ოპა, ნიკოლოზი გაცდილობს რაღაცას, გადავიდა ბიჭო. მორჩა. ბრავო. ზაღო. მოდი შემდეგ. გიგა და ესეც შემდეგი რბოლა ბიჭები, აბა რა მანქანებს იღებთ? მე ავიღე T20. ბუგატი. მეც T20. აბა რეგისო და ზურა შენც T20 გყავს ხო ზურა? კი. აბა წავიდე ახლა. ეგ არის. აუ, გამქრალები აი ვართ. ხანა ჩემი ზარი. ეს გამქრალები ვართ, ეს ცოტა ძნელი რამე ჩანს ახლა ხო იცით? ხო, ალბათ. ეს არ ვიცი, მე მგონი არა მაქვს ეს ნათამაშები. მაგარი ნომერი მიყენია ჩემ T20-ზე რა. აა პირველ პერსონაჟში მესამე. პირველ პერსონაჟში. აბა წავიდა ბიჭები. ეს ვინ მომდეს უკან ირაკლი? გაჭედა თუ რა მოხდა? აბა ჰე ბიჭები. სანამ რა თქვენ აბა ჰე შენთანაა ვარ თითქმის ე ირაკლი. სანამ თქვენ დამეწევით. ბიჭო, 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 ეს რა იყო? ეს რა იყო? აბა ჰე და აბა ხო. მეხუთე მოვდივარ. ესე კარგად. ეგ შენი ბუგატი გადააგდე რა რა. ეგ ბუგატი გადა მართლა მატორი ამოუღე და ნაწილობრივ გადავ. ლაგი თქვენთანაც არის თუ მარტო ჩემთან არის თუ რა ხდება? ჩემთან არანაირი ლაგი არ არის. არ ჩემ. არ ჩემთან რა. ახ ზურამაც გამასწროტო. ზურამ გაგასწრო? აბა? რითი მიდიხარ? გასუფთი და დამძიმდი თუ რა მანდია? T20, მატორი მაქსიმუმზე უნდა ქონდეს ეს. T20-თ მიდივარ. მეც T20-თ მივდივარ, მაგრამ მატორი მაქსიმუმ არ მაქვს მაქსიმუმზე და მაგიტო ვერ გეწევი. თუ შენი ზურა შენ მაქსიმუმზე გყავს აწყობილი T20? როგორ 52 რანკია და როგორ მაქვს? აბა ირა მაგრა. მოდია. ირო ჯაგი არა. აუ იმან თავის ბუგატი დაშალოს და გადააგდოს რა. მეც მაგას ვერ ჩემ ბუგატს შეიშვით რა. არა ვაფშე ჯართში თუ ჩაიბარეს მადლობა მართლა რა. ჯართში თუ მიიღეს. ბიჭო, რა დავა. მალადეც. მოდი, აბა თუ დამეწევი, ეხლა გაქვს ძალიან დიდი შანსი. არა, რას დამეწევი, შენ გორში ხარ ჯერ. გორში. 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 აი ეხლა აქ დაწევი შანსი, დავილეტე მაგრა და ჩვენი მენახა შურში ვიდივარ. აგე, გამინახე? ე ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ოი. აუ, ეს გზე რაღაც მახსოვს, თქო გადაღებული მაქვს თუ არა მაქვს, აღარ მახსოვს თო. იმან გადი. გააკეთა ვაფშე. არა მგონია. ვინ მოიკლა თავი? ვის აღარ უნდა სიცოცხლე. აბა კარგად ზურა. რა, სად რა? შენი რა, ვერ გადავხდი კარგა. ეხლა დაგვეწევიან, ეხლა დაგვეწევიან ისე. აი ეხლა გაგასწრებთ ბიჭებო, აბა ჩვენი. ან ძალიან გადახვიდეთ ავიდე, ავიდე, ავიდე. ავიდე. აიღეს ნახე რა, მაგრამ კარგად. ბუგა ჩავარდა ის. ეხლა საით? ეხლა ქვემოთო და ქვემოთ. აა, გასაგებია. ნახე აქედან ბიჭო. აბა თქვენიც ბიჭებო, გამასწარით ყველამ. რაღა დაგჩენიათ სხვა. შენი ვიღაცა გავიდა. ვინ მიდით? ეს გიორგი იქნება ალბათ. მე ვიყავი ხო, სადამცა კამერისთვის იღებს რა. რო იღებს მაგიტომ მიდის ეგ კარგად. აუ კაი რა. არა. ბიჭო ვერ ეჭიდება რო. რაღაც არ მოწონს ჩემი ტეოცი. წება უნდა წაუსვა პატიჟს. მომენტი წე. ბიჭოს, სად გავიჭედე? ბიჭო. გადმოხვედით? მე მოვდივარ ერთ ორ წელიწადში მოვალ ალბათ. მედი გუგა მოგდებ. აგე მე და გიგა. ოპა! გიგა როგორი იყო აბა? რა მოხდა? შენი. არა დადვილია ბიჭო. ოპა! ბიჭო, იმას ვერ ვაღარ ვასწორებ, იმას, თორე. ნახე, მომიცურდა. ბიჭო, მომიცურდა. პირველი ვინა? აუ ეს მე. ბიჭო, გიო, მე ვიცი. ო, მაგზდე გიო. სველზე რო ახი ზურაც გადავიდა ბიჭო. რა გიგა? სველზე რო ვიარე, წვიმიან ამინდზე. ხო? ზურაც გადავიდა ბიჭო. აჰა ძმაო რა. ეს გადმოვედი ძმაო, ალე მაო თუ როგორც არის. დნფ-ები დარჩით ბიჭები რა. მოვედე. შაღო. ავჩი. ისად ჩამოვალ. აუ რა აუ, რა ხელა ვიფრინე, რა ინახე? ხო. აი ახლა ვინც გავა ძმაო, მალადეც იმას. მე გავედი უკვე და აბა. შენ გამოხვედი რა? ვერა ბიჭო გამო. გორა რა. ოპა. ვერა. აი რა გუგა მანდ როგორ ვერ გამოდიხარ თო? მე გადმოვედი თო. აა თუ ირაკლია ეს. ეგ ირაკლი და ისე ესაა დარჩენილი გიგა. აბა ერთი შესადა ხარ. რა კაი გზა ყოფილა. დარჩით ბიჭო. აბა ბიჭებო, დნფ-ზე გტოვებთ, ძალიან არ მინდა, მაგრამ <laughs> ძალიან არ უნდა. ხო იცით როგორ მიყვარხართ. აუ ამან ერთხელ მოიგო და კაროჩე. შენ ეგ ბუგატი გადააგდე, მაგ ლაპარაკს შენ ხედე ბიჭო რა. აუ გიგა ნახე. აბა აბა უყურებ ეხა ოპა მიდი გიგა, მიდი, ეგ არის. მიდი, მიდი. გადავიდა, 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 გადავიდა. ოპა. საღო. ვახვა გავიდა? თა რო გაასწორა. გიგა, ძალიან ეპიკური გამოგივიდა ეგ ძმაო. აბა რა. ირაკლი სად არის? დატოვა ამატორი კიდე ზუჯი. მოჰკლავთ რა ირაკლი ხომ ბიჭო. აუ შემი. კიდე გატოვდა. ეს როგორ აუ, ეს როგორ შემდეგ. გადავიდა თავი. და ესაც შემდეგი რბოლა, ამჯერად ეგ ნუ გამოუშვე და ვნახოთ რა არის. რა მანქანებს იღებთ ე? T20. მე ისევ ჩემ ბუგატს, ძმაო. მე სენტოს ვიღებ ძმაო. ეხლა ყველანი დნფ-ები დარჩენით. ეს წლის ქვეშ რატო ვარ აი? ეს ვაფშე ცურავ. ბიჭო, აქ ერთმანეთის კვლავ მოსული პონტია ე. რა ვქნა, დავხოცოთ თუ გავიაროთ? მე ასე რომ დავხოცოთ, მე გხოცავ ძმაო. აღარი არა აქ რა, მოდი. მე არა, ძალიან ძნელი გზა ჩანს ეს და არ დახოცოთ ერთმანეთი ე. მე გხოცავ ძმაო. ოდოები ვართ რა, რაც გვეყოფა გვეყოფა. მე გხოცავ. ბიჭო, ეს რა არის ეს აი ირაკლი? ეუბნები ამას ვერ გადაიღებდი. ოპა, ლადო 2004 შემოვიდა ჯაუში. ვაიმე რა მიხედა? გადამაგდეს შეხედე რა. დანდობა არ იცით. აი. მიდი გაგატარებ კაკაურიძე, არ მე გამატარე. ესენი ერთმანეთს ხოცავენ და მას შენ მგონი მიდი კაკაურიძე, მიდი ლომო. ბიჭო, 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 ბიჭო. ეს რე? პირველი ვარ და ეს ჩართე სამი წრე, ხო? ხო. გენაცვალე გაიხადე. რა ბიჭო, ადვილია რა უნდა ამბობ. მოდით აქ. მიდი. წინაღამ გადავიჩეხე. ე. წინაღამ გადავიჩეხე. ვა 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 ვა, ლუპინ გაიჭიდა. ვინც აი გადავარავი რა. უიჩ! რა, ვინ ისვრის ირაკლის დამღამებულია და მაგიტოა ეგ. შენი აუ მუსიკები. რა მაგ დამოღაპირო რა თამაშო. მუსიკები თქვენ არ აქვთ ჩართული აი? ჩემთან რადიოში არის შეხედე, შეხედე, აი ზურა რატომ მკლავს ძმაო, რატო? იმიტომ რომ ირაკლი უნდა გავიდეს პირველად. ბიჭო არა შენი. ბიჭო და ეს მესმის. გადავედი პატივცემულო მაყურებლებო. ბიჭო რატო ვარ უკან? მიდი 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 მიდი. სანამ შენ ადგები შენი აბა თქვენ ბიჭებო მე ხა გადაგირდე. ეს როგორ უნდა? ელა თორე გადავიჩეხებით. პირველზე ვინ არის? ვინ იქნება? როგორ კითხვას ასვათ ხოლმე? სპორტები, გიო. მოდი ძმაო. ვიცი, ყველაზე წარმატებული სპორტსმენები ვარ. კარგი შენი, სად გადახვედი? აუ სპირალზე გადავარდი ტო. სპირალზე მივდივარ ეხლა მე. მიდი ხარ რა, მაინც ვერ ახვალ აზრი. გადავედი. ვაიმე! გადავარდი? დავედი, დავეჯახი და უკან წამოვიდა და გადამაგდო ინერციით. ეგრე. ე. ეხლა დამადებს ამაფეთქებს. ვერ მიღებ ბიჭო წელი ზღადაო. ოპა! გოდი, აი! ეხლა მე ვარ ყველაზე წარმატებული სპორტსმენი, აბა შენ იცი. კიდე დარჩა ერთი. მოვიგო მე, ერთი კიდე. გავხსნა. ერთი კიდე დარჩა. რა ტურბოებს ახსნი? ბიჭო, ისეთი მჭირდება რა, რომ ტურბოს ნაკლეიკები როა, ხო იცი? აი ეგ. აი, უფეხი გამოყოვა. შენი ბუგატის ხარ ისე? არა. შენი კაი ბიჭო, როგორ ბიჭო ძალიან სწრაფად დავდივარტო. ძალიან სწრაფად დავდივარ. ბიჭო, რატო გიშავე ირაკლი? მივიწევ პირველზე. სამწრიანია ხო, როგორც გამაცანით, არა? კი. როგორც შთამაგონეთ სამწრიანია ბიჭო. მიდი, მანც პირველი გელოდება, მიდი. გაიგე? ვაიმე. ვინ არის ეს აქ? კაი შენი ნახე რა. შენც გადავარდი? მეც მეშინი, ნუ გეშინია მეც მეშინი. კაკაურიძე გაფრინდა. აბა შენი შენც გაფრინდი. მე გადავედი. ირაკლი. ბიჭო, აბა ფეთქი. გადავარდი ხო? გადავარდი. რაც არ გერგება არ შეგერგებაო, ხო იცი? ეგრეა ძმაო, მეც ეგრე ვიცი და ეგრე მასწავლის მე. ბიჭო. ირაკლის ეხა კარგით ბიჭო, კარგით. მე გადავარდი? მე? ხო. არა. მე პირველზე რა. კაი, ნუ ღალაკეთ ამ C4-ებს. <laughs> პირველზე ვარ, პირველზე. დავაი, მე მოვიგე ფაცი რა, რაღა დარჩა. მე მან C4 იალაგია. გიგა 1 2 3 მომდე. ვაიმე. მე უნდა მოვიგო. სად არა მქონდა ბიჭო, სად არა მქონდა ჩემი. ვაიმე, სად მოგიგე? კაი თო რა. დავდე 300 დოლარი ბიჭო. აუ რა გიჟი ვარ. სად არა მქონდა მისილი თო? აუ რა გიქენი? კიდევ კაი ბიჭო მოვასწარე ჩაყენება ზურგის თორე. აუ არა დამოგებული იყო თო. აი ირაკლის ვერ ავაფეთქებინე, წაგებული გქონდა შენ. კაკაურიძე რა ცოდვილობს ეხა უყურე. ეს ვინ არის? კაკაურიძე რას შვება? ეს ვაფშე ხათრით დადის მგონი ამ გზაზე. აუ მანქანას ვერ ასწორ. ვინმე გადით რა, იგი გიგა რომელზე ხარ? აუ ეს რას აკეთებს? აუ ესე ჩემპიონატის მოგება გამიხარდა ერთხელ. ოპა, გიგაზე ინტერნეტი. მარჯვენა მხარე, მარჯვენა, გიგა მარჯვენა, წავიდა. მიდი, საღო. გადი. დაიძაბა. აიფეთქე თავი. აიფეთქე თავი ბიჭო. აიფეთქე და დნფ დატოვე ირაკლი გეიმერი. რა პრიკოლი იყო? როგორი ირაკლი მეორე ჯერ დავტოვე დნფ მე. ჩემი რა. ოპა, სად აქცდა? მიდი, საღო? გიგა ირაკლი მოგზნებს უკვე ბომბებს გესხის. <laughs> შევიდა უკვე. რო გააფეთქებინა და გუგა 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 ირაკლიზე უნდა იფიცო თორე შენ წაგებული გქონდა. კარგი ისაყავს ტეოს. მატოვი. აბა ირაკლი მეორე ჯერ გტოვებ დნფ-ს დღეს უკვე. ჩანელს აუქმებს ხალხო თუ მეორე ჯერ დავტოვე დნფ. რახე რა გააკეთე დაინახე? სამოკლეოზე რა. მაგამ გვიან იყო აღების დრო. აა დღეისათვის სულ ეს იყო. არა, ერთი კიდე. და ესეთ შემდეგი ბიჭები და რა მანქანებს იღებთ აბა მომიყევით? ჩემი ბუგატი. ქუსო მთეოს გამარიეჟებულს. მოდი მე ამას ავიღებ. ოსირისს ვიღებ მე. ეხლა ჩათო დინო. ვახ გუგა გუგა როგორ მომიგე? აბა ამო რატო შროდა კიდე ნუ გეშინია აქ. აფსუს ერთი მისილი მქონიყოსიო რა. უკან გაიხედეთ ბიჭო. ანაკონდაა მგონი. ამის გამკეთებას რო ხარი ეკუთვნის. ო ანაკონდაა. შეიძლება აქვს კიდევაც აღებული ძმა. შენ რა იცი ო? ადი ბიჭო, ნუ მეჯახები ზურა, რა გინდა ის, რა რა გინდა? რა უნდა და გასწრება, მაგრამ შენი ლამაზი სახე მოსწონს. რა გინდა ახლა? ეხლა ვსი აღარ ბოლო ფმე, მაინცაც არა, ზურა უნდა მოვკლა აქ მე. ბიჭო, თავიდან ძალიან მაგრად მიდივარ ხოლმე. პირველად ისე გავდივარ. აღარ ბოლოვ ახლა. მერე უკვე ვსიო რა. ზურა ჩემი ტეოცი არის უფრო მაგრა და მივთმინდე, გზებს იპყრობს ხოლმე ჩემი ტეოცი. ირაკლი. რა დღეში ხარ ბიჭო? კაკაურიძე თავის ფონდშია ძმაო, არავის არ ეხება. ბიჭო, რა მოდივარ ჩემთვის გზაზე, არც არავის არ ვეხები და დამაჯახა ეს. ბიჭო, აქაც რაღაცა შესახვევებია რა. სერიოზულად. კაია, კაია, კაია. გული აგერება რა. აა, იქუშ. და ეს ორწრიანი გააკეთებ. აგერია გზა? ხო ბაბა? ეს არის გიჟური რბოლა, ხალხო. ვაიმე, ჩემი ამ ხელა ადგილზე. შენ ჩავარდი რა? კი არა დაკვეთილი. რა სისქი არის ამაზე როგორ ვერ უნდა ე რა, შენც გახვედი? შენც გადავალ. ბიჭო, რა სისქი ამაზე როგორ ვერ უნდა ახვიდე ტო. მაგას ვიძახი მე ტო. მსხვილი არის, მსხვილი. ბიჭო შენი მეექვსე ვარ ტო. ბიჭო, არა, არა. აი რა, მეექვსე ვარ. წყალში ჩადიხარ, ადიხარ? ქრება ჩდება. ესე, კარგია, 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 კარგია. კარგი ბიჭო. ჰა? First person ძალიან ადვილია. ეგრე პირველ პერსონაში რა პონტი. მე გადავედი, გადავედი. მესამეთი ძმაო. მოიცა ეხა რა უნდა ვქნა ახლა? უკან უნდა წამოვიდე? რა, კარგი რა. უკან უნდა წამოხვიდე რა კაცობა? რა გინდა ბიჭო? გაიციქით. უკან უნდა წავიდე, გამანები გამატარე გინდა. ჩემ ბრალი არ იყო ძმაო, ნაპროტი მოდი. ცეცა იქს უნდა ამეღო აქ. 4-5. საღოლ კაკაურიძე, საღოლ. გადაგასწარი მაგ ბუგაზზე? გადახვედით თქვენ ე? კი, მეორეჯერ გადავედი და დაჟე იქითაც წავედი. ნახე ჩემი, ესე როგორ გადავიდნენ. გაიცით იქით? მეორეზე ვარ მე. ძმაო, ალე მაო, როგორც იტყოდი. მიდი, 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 არ მოსრიალდე. ზურა, დამეჯახე ზურა, მოდი. კაი, ნუ სრიალდები. შენი ნახე რა. ზურა ვეღარ მეჯახება და. ბიჭო, პირველ პერსონაჟში ნუ გადადიხართ რა. ჩემ ყბაში თუ მოხვდი, აგერ ამას კითხე როგორ. გაიგე? მესამე პერსონაჟში გადადით ბიჭო. მაინც და მაინც ბიჭო უნდა გამაბრაძოთ და დნფ-ები უნდა დაგტოვოთ რა. კაი ტო. კაი ბიჭო, მე რა მე ამ ხელა ბუგატით მოვდიოდი. ე გუგა, გიგა. დავტოვოთ ესენი, აბა რა. წამო მოდი გუგა, მე ზურა უნდა დავტოვო უეჭველი დნფ-ზე. დანარჩენი არ ვიცი. თან 1000 დოლარი რო დადო. მაგაზე იღატავით. ვინ დადო ბიჭო 1000 დოლარი? ზურას. ზურას თავის იმედი აქვს, ძმაო, რა ზურას ბევრი აქვს ეტყობა. ჩვენ აი ამ ადგილზე როგორ ვერ უნდა გადახვიდე კაცი თო. აბა მიდი. აბა ბეწვის ხიდებზე გავდივარ და აქ ვერ უნდა გადავიდე. მე მეორე წრეზე მოვდივარ ბიჭებო და ვინმეს თუ ჩაგიარეთ არ გეწყობ. განსაკუთრებით შენ გიორგი, იმიტომ რომ წეღანაც მოვიდე. ე გიგის ბრალია ჩემი რა, თუ გიგას. მე სულ მერევით ბიჭო, გუგა გიგა გიგი რავი მე, ყველანი ეგ. აბა წავედი, აბა დავიძარე, ხუიმე დედა. ერთი შესახვევი გამომრჩა. წავიდა, ეგრე. კაი, კაი, კაი! არ უნდა ამეღო ოსირისი. რა აიღე? ოსირისი რო არის რაღაცა, ეს იმას ზონდას რო. კაცური და ვაჟკაცური, რანაირი უნდა იყოს ხო? ეს კიდე აქ ადგა ბუგატით ბიჭო. მე გადავედი. ჩემი რა. რა მოყვები კუდში. კუჭში მოყვები, კუდში არა, კუჭში. გადახვედი? ვაიმე, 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 სასიკვდილე. აი ვიღაცამ გამასრო, კაკაურიძემ აბა ჰე ბიჭები. ახ კიდე წყალში გადავარდი ტო. რა დამემართე წინაზე პირველივე სტაზზე გადავედი. არა, ასე არა ხართ მე რასამ ჩაირჩევ და როგორ გავედი? თქვენ ვაფშე ვერ ხვდებით. ვინა ბიჭო, ზუსტად მასე დავდივარ მეც, ვერ დავდივართ ესე. აბა როგორ? ნახე რა, გაიციტო. რომ მოდიხარ, ჩადი დაბლა და გამოვყევი. დაასიგნალე მაინცა. ვის დავეჯახე? გიგა. გადი ბიჭო, ვაიმე ჩემი. გიგა შენ გამასწარი ხო? არა, არა. აბა ჰე ბიჭები. ნახე შევიდნენ. მეორეზე ხარ? მორჩი რა? კი აბა. დავუმთავროთ? კი, შემო. რატო არ დაამთავრებთ რა? აჰა, აი ნახე. არსედან არ წახვიდე. რატო რა არის? ჩახ დაბლა. აქ? ხო. მერე? გაყევი და მე ესე წამოდი იქიდან და იქიდან წართავის შანსიც არის, ვიღაცა მომყვება. ნახე, როგორ ნახე რები ჩაიჯეს ამათ, შეხედე რა. დარჩი დნფ ბატონო. მიდი, ნახე. აბა შენ იცი ზურა? მიდი ეხლა. მინდა მათ არის წერტილი, აჰა, всё. ნახე რეები მასე გააჩაჯეს. გავაკეთე მე ზუსტად. ე არ შეიძლება ძმაო ესე. რაო, ეხლა ძმაო, ვიც ბოწვა, ეხლა ეგ რომ გააკეთოს რა ვქნათ. აი ვინც ბოწვა მეს ძმაო ყველაფრის დარღვევით დაცვით გადავედით, თქვენ ძმაო გიმუნეთ. აჰა, ნახე რა. და ახლა ვინ ბალონი ამიფეთქდა. დნფ დატოვეთ ხალხი, ჰა, რა გჭირთ? პირველი მე უნდა გასულიყავი. აქ მოგებული ვარ მე. დნფ შენ დატოვეთ რა. იო. ჰა. რაც მთავარია შენ კიდე მოგიგე. ეგ არაფერი. ნახე რა, რეები აქ გააკეთეს. აურიდე ცურავს წყლის ქვეშ. დნფ-ები ხართ ბიჭები, აბა რა ვქნა ძმაო. არ ვიცი, რავი, მე რა ვიყო, რითი დაგეხმარო. მაგრამ ვეცადეთ და რამე რა. კაკაურიძე რა ცუდად. ერთი სულიერი მაგარი დნფ კი დავტოვე რა, ვიღაც თეთრი ბუგატით რო დადის, აი მოსკოვში რო არის. აბა გიორგი, კონტროლი გიო, კონტროლი. ბიჭო, ეს ძალიან ცუდი მანქანა ავიღეთო აქ. ბიჭო, ამ ირაკლი მიარა, იარა, ისევ ჩემ ბუგატს მიარა. რა გინდა? აუ, დნფ დარჩი კაცი. Second. აი, აი, მოიცა, გავიზმუროთ ცოტა ესე. მოდი ბიჭო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონებათ. დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. ნახვამდის. შეხედე, შეხედე.